მოგესალმებით. აგრო სიახლეები ახალი სეზონით უბრუნდება ეთერს. მაყურებელს 2019 წელსაც საინტერესო და ინფორმაციულად დატვირთულ გადაცემებს შევთავაზებთ. ახალი სატელევიზიო სეზონზე განახლებულ რუბრიკებსა და ბევრ საინტერესო სიახლეებს გაგაცნობთ. სულ მალე კი ჩვენ გადაცემის ხილვა ახალ ნიშურ არხზე აგრო ტივიზე შეგეძლებათ, რომელიც მუდმივ რეჟიმში სოფლისა და სოფლის მეურნეობით დაინტერესებულთათვის მნიშვნელოვან გადაცემებს, დისკუსიებსა და რუბრიკებს შემოგთავაზებთ. ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი უკვე 5 წელია, რაც მუშაობს აგრო ჟურნალისტიკის მიმართულებით. მანამდე სოფლისა და სოფლის განვითარების პროგრამაზე რეგიონულ მაუწყებლებთან ერთად საკმაოდ ინტენსიურად მუშაობთ. გადაცემა აგრო სიახლეების ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის ერთ-ერთი მედია პროდუქტია, რომელიც უკვე 3 წელია, რაც რეგიონული მაუწყებლების ეთერით გადის. ჩვენ აგრეთვე გვქონდა აგრო ჟურნალისტიკის მიმართულებით დარგობრივი სწავლება, ტრენინგები ჟურნალისტების. ეს საგანი უკვე შესულია რამოდენიმე საქართველოს უნივერსიტეტში, როგორც ერთ-ერთი მიმართულება ჟურნალისტიკის, დარგობრივი ჟურნალისტიკის. ამ პროცესში ჩვენ გავაანალიზეთ და მივხვდით, რომ საქართველოს მოსახლეობას იგივე ჩვენი Facebook გვერდის მომხმარებლების საკმაოდ აქტიური მონაწილეობით, ამ Facebook გვერდზე კითხვებით და ასე შემდეგ, მივხვდით, რომ საჭიროებს ახალი ნიშური არხის არსებობა საქართველოში, რომელიც უშუალოდ იქნება ჩართული აგრო მიმართულებით მოსახლეობის ინტერესების მოსმენასთან, ამ ინტერესების გაანალიზებასა და მათთვის რაღაც გარკვეული ჟურნალისტური პროდუქტის შეთავაზებაზე. ჟურნალისტიკის რესურს ცენტრმა მაუწყებელთა ალიანსთან და ჩვენ აგრო მიმართულებით პარტნიორებთან ერთად გადავწყვიტეთ დაგვეარსებინა ახალი ორგანიზაცია. შეტანილი გვაქვს კომუნიკაციების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიაში განაცხადი ახალი არხის ავტორიზებასთან დაკავშირებით, ველოდებით მათგან პასუხს, ტექნიკური მზადების პროცესში ვართ, რათა ეს სიგნალი უკვე მაუწყებელთა ალიანსის და პარტნიორი მაუწყებლების საშუალებით გავავრცელოთ მთელი საქართველოს მასშტაბით. ახლო მომავალში საქართველოს მთელ მოსახლეობას ექნება საშუალება ახალი ნიშური არხი იხილოს. ახალ არხზე აგრო ტივიზე მეტ დეტალს ჩვენ მომდევნო გადაცემებშიც შეიტყობთ, რომელიც სპეციალურად სოფლისა და სოფლის განვითარების საკითხებზე იმუშავებს. რას ვჭამთ, რამდენად ვეცნობით ეტიკეტზე დატანილ ინფორმაციას და რამდენად სწორად ასახავს ის პროდუქტის შემადგენლობას. ის რომ ყველას გვაქვს უფლება ვიცოდეთ, როდისაა სურსათი გამოშვებული, რა პირობებში ინახებოდეს და როდემდეა მისი მოხმარების რეკომენდებული, ვადა, მცენარეული თუ ცხოველურ ცხიმზეა დამზადებული, მაგალითად ორცხობილა და ასე შემდეგ, პროდუქტს უამრავი მახასიათებელი აქვს, რომელიც შესახებაც მომხმარებლისთვის ინფორმაციის მიწოდებამ წარმოებელს ევალება. ის რომ მომხმარებლამდე სწორი ეტიკეტით უვნებელი პროდუქტი მივიდეს, ამის რეგულაციასა და მონიტორინგს კი სახელმწიფოს ვალდებულება. პროდუქტის ეტიკეტირების წესი აგრო სიახლეებში არაერთხელ გვისაუბრია. უკვე არსებული რეგულაციის ეფექტურობის გასაზრდელად მთავრობის ახალი დადგენილება შედის ძალაში, რომელიც 2019 წლის 1 მარტიდან ამოქმედდება და ბიზნეს ოპერატორებს ეტიკეტირების ახალ ჩარჩოს დაუწესებს. რა განსხვავებებია ძველ და ახალ რეგულაციას შორის და როგორ აფასებს ბიზნესი ახალ დადგენილებას? აგრო სიახლეები მოგითხრობთ. რეგულაცია, რომელიც 2019 წლის 1 მარტიდან შევა ძალაში, ბიზნეს ოპერატორებს სურსათის ეტიკეტირების ახალ წესს უდგენს. როგორც სურსათის დეპარტამენტის უფროსი გიორგი მიქაძე ამბობს, რეგულაციის მთავარი ამოცანა ეტიკეტის მომხმარებლისთვის უფრო გასაგებად გარდაქმნა. კონკრეტდა კვებით ღირებულებასთან დაკავშირებული მოთხოვნებთან, მაგალითად, ნახშირწყლების გარდა მისათითებელია ნაჯერი ცხიმოვანი მჟავები, მარილის, მათ შორის ბუნებრივი მარილის შემცველობა სურსათში, ასევე ცხიმების ნახშირწყლების შემთხვევაში შაქრების შემცველობაც ასევე არის მისათითებელი. ასევე ალერგენებთან დაკავშირებით არის გარკვეული მოთხოვნები და ტიპოგრაფიულად უნდა იყოს გამოყოფილი მუქი ფერით ან ხაზგასმული. ეტიკეტირების ძველ წესში ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაც მომხმარებლისთვის პრობლემური აღმოჩნდა, წარწერის ზომა იყო. როგორც სურსათის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ამბობს, 1 მარტიდან ბიზნეს ოპერატორებს ეტიკეტზე შრიფტის კონკრეტული ზომა განესაზღვრებათ, რაც მომხმარებლისთვის ინფორმაციის გაცნობას ბევრად გაამარტივებს. ASOS მინიმალური სიმაღლე განისაზღვრა და სხვადასხვა შეფუთვის ზედაპირებიდან გამომდინარე არის 1.2 მმ ან მინიმალური არის 0.9 მმ.
ბიზნესი ეტიკეტირების ახალ წესში ორ მთავარ გამოწვევაზე ამახვილებს ყურადღებას. ერთი დადებითი მხარეა, რომ მომხმარებელს უფრო მარტივად შეეძლება ეტიკეტის გარჩევა და იქ დატანილი ინფორმაციის გაცნობა. მეორე კი უარყოფითი. 1 მარტამდე დარჩენილი დროის სიმცირე, რომელიც ზოგიერთი კომპანიისთვის ეტიკეტის ახალი ფორმისა და შესაფუთი მასალის შეცვლას რთულს ხდის. კარგი რომ თქვათ მომხმარებელის შეცდომაში უფრო აღარ იქნება შეყვანილი იქიდან გამომდინარე რომ უფრო იქნება გარკვევით დაწერილი რა შემადგენლობის არის, რა ინგრედიენტებს შეიცავს ესა თუ ის პროდუქტი, რა დანამატებს შეიცავს, აქედან გამომდინარე რომ გარკვევით ეწერება, ეს არის კარგი მხარე. უარყოფითი მხარე არის ის რომ თქვათ ამ პერიოდში რამდენად მოასწრებენ მეწარმეები იმ რაოდენობა თუნდაც ეტიკეტის შესაფუთი მასალის იგივე ჭიქების გახარჯვას, ეს უკვე მეორე საკითხია, რომ ჩვენ ამას გაუჭირდებათ მეწარმეებს, იმიტომ რომ ზოგს აქვს მაგალითად საზღვარგარეთ შეკვეთილი, ზოგი არის ადგილზე ჩამოტანილი და უკვე დიდი რაოდენობით, იმიტომ რომ პატარა რაოდენობის შეკვეთა არის წამგებიანი. სახელმწიფომ ვერ მიაწოდა დროულად მეწარმეებს ინფორმაცია თუ მეწარმეებს გამოეპარათ მიღებული ინფორმაციის შესაბამისად მოსამზადებელი ვადის გათვლა. ამის შესახებ კითხვები არსებობს. მაგრამ შეიძლება ეს ჩვენი დაუდევრობაც არის, მე პირადად ჩემს საწარმოზეც ვიტყვი, ახლა ამისი ესე სწრაფად მოახლოვება და დაანონსება ჩემთვის ასე ვთქვათ სიახლე იყო. ის რომ ეტიკეტირების ახალი წესის ამოქმედებამდე მცირე დროა დარჩენილი, არასწორ არგუმენტად მიაჩნიათ სახელმწიფო უწყებებში. ოფიციალურად ეტიკეტირების ახალი წესი 2016 წელს დამტკიცდა. ამოქმედების ვადა კი თითქმის 2 წლით გადავაძდა და 2019 წლის 1 მარტი განისაზღვრა. რძისა და რძის პროდუქტების მწარმოებელი რეგისტრირებული ბიზნეს ოპერატორების ნაწილი მიიჩნევს, რომ ახალი რეგულაციები ბაზარს მაინც ვერ გააკონტროლებენ, რადგან მაგალითად ყველის მწარმოებელი არაკეთილსინდისიერი მეწარმეები კვლავ კონტროლს მიღმა არიან დარჩენილი. შემცირდა ბიზნეს ოპერატორების, ვინც კეთილსინდისიერად მიუყვებით ამ ეტიკეტის წესს და აქედან გამომდინარე, სადღაც 10% ვართ ბაზარზე ეტიკეტირებული ყველი, რომელიც არის პრობლემა იმ შემთხვევაში, როდესაც 90% არაეტიკეტირებული იყიდება და ამ დარგს უქმნის სერიოზულ პრობლემებს. არაეტიკეტირებული ყველის თუ მისი მსგავსი პროდუქტის გარდა პრობლემურია არასწორად ეტიკეტირებული მასაც, მაგალითად რძის ფხვნილისგან დამზადებული ეგრეთ წოდებული იმერული სახაჭაპური ან სხვა, რომელსაც მომხმარებელი შეცდომაში შეჰყავს და მასში ნედლი-რძისგან დამზადებული ყველის ასოცირებას იწვევს. სურსათის ეროვნულ სააგენტოში თვლიან, რომ ეტიკეტირების ახალი წესი ამ პრობლემას აღმოფხრის. ყველაზე დიდი პრობლემა არის გაუკონტროლებელი ბაზარი, გარევაჭრობა, აგრეთვე ბებოს ყველს ამოფარებული, ვითომ ერთ და ორ ძროხიან სახლში ვინც ამზადებს იმგლეხების ყველს ამოფარებული არაკეთილსინდისიერი მეწარმეები, რომელიც ნამდვილად საფრთხეს წარმოადგენენ როგორც მოსახლეობის ჯანმრთელობისათვის, ასევე სურსათის მიკვლევადობა, რომელიც არიცავენ არავითარ სტანდარტს, არიცავენ ხაზს და ასე შემდეგ. ფანტაზიის ნაყოფი არ შეიძლება იყოს განთავსებული და არ შეიძლება სურსათის ეტიკეტზე განთავსებული იყოს ისეთი ინფორმაცია, რომელსაც შეცდომაში შეყავს მომხმარებელი. მათ შორის ამ ნაწილში იმერული, სახაჭაპური, ესეც დაკონკრეტებული ამ ტექნიკური რეგლამენტით მოთხოვნები მის მიმართ. ანუ დასახელება ჩვენ უნდა გქონდეს ან ოფიციალური სურსათის, ან ჩვეული, ან აღწერილობითი. ანუ თუ ვთქვათ ბაზარზე აღნიშნება პროდუქცია, რომელსაც ქვია იმერული და იწვევს მომხმარებელს ასე. კი, ეს არის დარღვევა. ეს არის დარღვევა და კი ბატონო, ახალი ტექნიკური რეგლამენტით ეს არის დარღვევა. და აი თქვათ რა თუ ისეთი სახელი რაც შეიძლება იწოდებოდეს ყველის მსგავს პროდუქცია, რასაც ოფიციალური დასახელება ჩვენ გვაქვს რძის შემცველი პროდუქტი მცენარეული ცხიმით, ასე ქვია მას. ასეთი სახელება უნდა ქონდეს ამ. კი, ეს ოფიციალური დასახელება, თუ არა და უნდა ვიხმაროთ აღწერილობითი დასახელება, ჩვეული დასახელება აქ არ გვაქვს. საქართველოს მთავრობის ნომერ 301 დადგენილება ძალაში 2019 წლის 1 მარტიდან შევა. გავაგრძელოთ რძისა და მისი პროდუქტების თემა. ქართული ნედლი-რძით დამზადებული ყველის და სხვა პროდუქტების რძის ფხვნილითა და მცენარეული ცხიმებით დამზადებულისგან გარჩევას მომხმარებელი სულ მალე ახალი ნიშნით შეძლებს. როგორი იქნება ნიშანი და რამდენად დაეხმარება ის მომხმარებელს სწორი არჩევანის გაკეთებაში, ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. ქართული რძე სხვადასხვა სასურსათო ობიექტში რძისა და მისი პროდუქტების შეძენისას არჩევანის გაკეთებაში მალე ახალი ნიშანი დაგეხმარებათ. ეს აღნიშნა მხოლოდ საქართველოში წარმოებული ნედლი რძის დამზადებულ პროდუქციაზე იქნება დატანილი და მომხმარებლისთვის თვალსაჩინოდ გამიჯნავს ნედლი რძის პროდუქტებს რძის ფხვნილისა და მცენარეული ცხიმებისგან დამზადებულისგან. ახალი ნიშნის მიზანსა და მნიშვნელობაზე კავკასიის ალიანსების პროგრამის ხელმძღვანელმა ჰელენ ბრადბერმა ისაუბრა.
This is necessary now because we commissioned a national piece of research which surveyed ამ ნიშნის შემოღების აუცილებლობა ბაზარმა აჩვენა. ჩვენ კვლევა ჩავატარეთ მთელი ქვეყნის მასშტაბით დიდ ქალაქებში: ბათუმში, ქუთაისში, თბილისში, თელავში, ახალციხეში. გამოკითხულმა მომხმარებლებმა გვითხრეს, რომ მათ სურდათ ჯანსაღი პროდუქცია, ეკოლოგიურად სუფთა ყველი თუ სხვა პროდუქტები. კვლევაში გვითხრეს, რომ მსგავსი პროდუქციის პოვნა ბაზარზე რთული იყო. უჭირდათ გაერჩიათ თუ რომელი პროდუქტი იყო ნედლი რძისაგან დამზადებული და რომელი აღდგენილისაგან. ამან დაგვანახა საჭიროება, რომ ბაზარზე მეტი სიცხედისთვის აუცილებელი იყო შემოგვეღო გარკვეული ნიშანი, რომელიც მომხმარებელს მაღაზიებში, მარკეტებში და აგრობაზრებშიც კი გაუმარტივებდათ პროდუქციის არჩევას. პარალელურად ქვეყანაში გაჩნდა საწარმოები, რომლებიც აწარმოებენ პროდუქციას ნედლი რძით. ამ აღნიშვნით კი ჩვენ ერთის მხრივ ხელს ვუწყობთ ნედლ რძეზე მომუშავე საწარმოებს, მეორეს მხრივ კი მომხმარებლებს ვუმარტივებთ არჩევანის გაკეთებას. Because they did have a lot of competition from powdered cheese. მომწოდებელი ვინ არის ყველის? ყველის მომწოდებელი არის სპეციალურად დელეგატის გადამხდები. მე არ გიპასუხებ თქვენ. რატომ ხალბატონო? არ გიცნობ შულო. და რატომ უნდა მეცნობდეთ? წარმოგიდგენია რა? არ მევალება პირადობის წარმოდგენა ხალბატონო, თქვენ გაქვთ ვალდებულება ნებისმიერ მომხმარებელს წარუდგინოთ შესაბამისი დოკუმენტაცია ყველის შესახებ. თქვენი დოკუმენტი. და მაგას რა მნიშვნელობა აქვს? არა, მოხსები ინფორმაციას. ვარიანტი არა, თქვენ გამარჯობათ ხალბატონო. ინფორმაცია მაინტერესებს ყველა პროდუქტებთან დაკავშირებით, ვისგან იღებთ ამ პროდუქციას, ვინ არის მომწოდებელი? აუე გავიცი. და ვინ შეიძლება იცოდეს? რომელიღაც ქარხანა. რა ვიცი, საბუთში ეწერება ერეში სამონაწერი ამოიღე და იქ წერია ყველის. არა, თქვენ საიდან იღებთ ეგ ერეში წერილს? მე ვარ გამყიდველი და არ არის ხელმძღვანელი. რამიტომ მე ვერანაირ ინფორმაციას ვერ მოგცემ ყველ საიდან. ანუ არ გაქვთ შესაბამისი საბუთი? მე საიდან მექნება უფროსი არ არის მეთქი და მე არ. ანუ არ ვიცი, ხო, წესით უნდა გქონდეთ ნებისმიერ მომხმარებლისთვის წარსადგენად ეს საბუთი. ვინ არის თქვენი მომწოდებელი და რა შემადგენლობის ყველი, ანუ აღდგენილი რძისგან არის გაკეთებული თუ ბუნებრივი რძისგან? აი, არ ვიცი, არ ვიცი, რომ მე უნდა ის რომ რეგულაციების მიუხედავად რძის ბაზარი წლებია თითქმის კანონგარეშეა და ამღვრეული რძით არაკეთილსინდისიერი მეწარმეები სარგებლობენ, ამის შესახებ ჩვენ არაერთ გადაცემაში გვისაუბრია. ახალი ნიშნის საჭიროებასა და აუცილებლობაზე საუბრობს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრიც ლევან დავითაშვილის თქმით, სხვადასხვა ქვეყნებში მსგავსი პრაქტიკა დიდი ხანია არსებობს და საქართველოშიც ნედლი რძის აღნიშვნის შემოღება წინ გადადგმული ნაბიჯია. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ინიციატივაა, ჩვენ სამინისტრო ვიცნობთ ამ ინიციატივას, ქონდა კომუნიკაცია ეტიკეტის პრეზენტაციამდეც და მივესალმებით ზოგადად ქვეყანაში ხარისხის ნიშნების გაჩენას, მარკეტინგული იმისეთი ინსტრუმენტების გამოყენებას, რომელიც სამართლიან ვაჭრობას შეუწყობს ხელს და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ნედლისგან დამზადებული პროდუქციის გამორჩეულობა რაღაცნაირად მომხმარებლამდე უნდა მივიტანოთ და მხოლოდ ასეთი ინიციატივებით, რომელსაც მომავალში დაჭირდება, რომ სანდოობა მოიპოვოს და მომხმარებელთან მოხდეს სწორი კომუნიკაცია იმისთვის, რომ დამატებითი ღირებულება ამ ფასში განსხვავება, რომელიც პროდუქტს ექნება დახლზე, იყოს სწორად აღქმული მომხმარებლის მხრიდან. ნიშნის აუცილებლობაზე საუბრობენ ნედლი რძის მწარმოებელი ბიზნეს კომპანიებიც, რომლებიც ამბობენ, რომ ახალი აღნიშვნა ქვეყანაში ნედლი რძის წარმოების ზრდას და ფასის დარეგულირებას შეუწყობს ხელს. დღევანდელი დღე ძალიან კარგია და ძალიან რძის სექტორში ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია და მართლაც უკვე უახლოვდებით წველვარ საიდანაც ყველა ქვეყანა მიემართება, რადგან ჩაანაცვლოს ყველა ფარფლიფიცირებული პროდუქცია ნატურალური პროდუქციით. დღეს უკვე მალე გამოჩნდება ნედლი რძეზე დამზადებული პროდუქციაზე ლოგო, რომელიც უკვე იმას მანიშნებელი იქნება, რომ ეს ნამდვილად არის გავლილი სულსათმცემლობის სტანდარტები, გავლილი აქვს ჰასპი, არის ნედლი რძით დამზადებული და ეს უკვე მომხმარებელს აღარ გაუჭირდება იმის და აღარ გაუჩნდება ეჭვი, რომ ეს არის ფალსიფიცირებული, ეს არის ამაც ცუდად დაკეთებული და ეს არ არის უკვე სტანდარტებში მოქცეული და ეს ძალიან კარგი პროექტია და იმედოვნებ, რომ მივა ბოლომდეს და მოხდება მომხმარებელს გაიგებს, რომ ნამდვილად უნდა ენდოს იმას, რაც რო არის უკვე დანერგილდა. ეს დაეხმარება მოსახლეობას გაარჩიოს ნატურალური ნედლი რძით დამზადებული პროდუქტი და არაკეთილსინდისიერ დამზადებული პროდუქტი. წარწერები თვითონ ეტიკეტებზე დატანილია, ყველა მომხმარებელი ვერ კითხულობს თქვათ მის შემადგენლობას. ასევე შესაძლებელია, რომ რეგლამენტით აკრძალულია ყველის დაწერება ესეთ პროდუქტზე, ან კარაქის, ან არაჟანის დაწერება ესეთ პროდუქტზე, რომელიც არ არის ნატურალური ნედლი რძით დამზადებული.
მაგრამ სხვა ხერხებს მიმართავენ, აწერენ იმერული და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ექსპერტი ეკატერინე ბურკაძე ახალი ნიშნის მთავარ ამოცანად მომხმარებლისთვის არჩევანის გამარტივებასა და მათი უფლებების დაცვას ხედავს. ჩვენს მომხმარებელს ძალიან ხშირად უჩნდება კითხვა თუ რომელ პროდუქტს უნდა ენდოს, რომელი პროდუქტი ჯობია რომ იყიდოს. გადაწყვეტილების მიღება ხშირად ჭირს, იმიტომ რომ არ არის მკაფიოდ ეტიკეტირებული პროდუქტი. განსაკუთრებით კითხვის ნიშნები ჩნდება ხოლმე, არის თუ არა ყველი დამზადებული ნედლი რძისგან, არ ძის ფხვნილისგან. შედარებით იოლია მდგომარეობა, როდესაც ვთქვათ, სახელი სწორად აწერია, მკაფიოდ არის იდენტიფიცირებული, მაშინ არჩევანის გაკეთება ადვილია, მაგრამ როდესაც ეს არ არის მკაფიოდ, მაშინ აუცილებელია დავეხმაროთ მომხმარებელს, რომ მან სწორი არჩევანი გააკეთოს, ადვილად მიიღოს გადაწყვეტილება, ფასის თვალსაზრისითაც განასხვაოს პროდუქტები ერთმანეთისგან და ამ შემთხვევაში ქართული ყველის ნიშანი ძალიან დაეხმარება მომხმარებელს, რომ მიიღოს სწორი გადაწყვეტილება. ანუ ეს ნიშანი იქნება გარანტია იმისა, რომ ყველი დამზადებული იქნება ნამდვილად საქართველოში მოპოვებული ნედლი რძისგან და ძალიან ხშირად ეს უპირატესობა იქნება მომხმარებლის თვალში. აღნიშნული ნიშანი ყველის ხარისხს აამაღლებს, ასეთია მეყვალე ანა მიქაძის პოზიცია. ის თulis რომ მომხმარებელს მაღაზიაში შესვლისას არჩევანი ბევრად უფრო გაუმარტივდება. ეს მხოლოდ და მხოლოდ მომხმარებლის სასარგებლოდ მოხდება, იმიტომ რომ ის დაბნეული არ იქნება და ესე ორღობის ჭორის დონეზე არ იკითხავს რომელი ყველი იყიდოს, ბებოს ყველი იყიდოს, ანას პეტრეს თუ პავლეს ყველი იყიდოს, პირდაპირ მიადგება და ეტყვის, აი ეს ყველი მინდა, რომელსაც ეს ნიშანი აქვს. ხარისხი ცოტათი მაინც აიწევს, უბრალოდ მეცოდინებ, ხა კითხულობთ, ხო? აიმე რომელი ყველი ვიყიდო ანა, სად ვიყიდო ანა, ვისი ყველი ვიყიდო ანა, მე პირდაპირ შემიძლია, აი ეს ნიშანი რაც ექნება, ის იყიდე, ანუ სანდოობის ხარისხი, ბუნებრივ პირდაპირ ბმაში ნებისმიერ ასეთ ნიშანთან. აი უკვე რამდენად კეთილსინდისიერად მოექცევა თვითონ მწარმოებელი ამ ნიშნის ქვეშ არსებობას, რა ვალდებულებები ექნება მას, შეასრულებს თუ არა იმ ვალდებულებას, როგორც აასრულებს მაგალითად ჰასპის დანერგვის ვალდებულებას ან ISO სერტიფიკატის ვალდებულებას. ესეც ერთგვარი სერტიფიკატია და მან უნდა გაუძლოს ზუსტად იმ მოთხოვნებს, რა მოთხოვნებსაც ამ ნიშნის მიმნიჭებელი ორგანიზაცია მას დაავალდებულებს. თურძისა და მისი პროდუქტების მწარმოებელ ბიზნეს ოპერატორს ნედლი რძის ხარისხის ნიშნის მოპოვება სურს მის მიმნიჭებელ კომპანიას უნდა დაუკავშირდეს. აღნიშნული რძის მწარმოებელს შეამოწმებს და შესაბამისობის შემთხვევაში ნიშნის გამოყენების უფლებას მისცემს. So obviously this is an issue. I mean this is an audited mark. ეს ნიშანი არის შემოწმებადი. არსებობს კომპანია, რომელიც მას გასცემს. თავად ეს ნიშანი არის რეგისტრირებული ინტელექტუალური საკუთრების ეროვნული ცენტრის საკპატენტის მიერ. კომპანიას კი წარმოების პერიოდული შემოწმების ვალდებულება აქვს, რათა დროთა განმავლობაში რომელიმე საწარმომ არ დაარღვიოს ნიშნის მინიჭების წესები. ცეზარ კახაძე, რომელიც პროდუქციას ნედლი რძითაც აწარმოებს, თulis რომ ნიშანი წარმოების ზრდას შეუწყობს ხელს და ფერმერებს მეტ სტიმულს მისცემს გაზარდონ საკუთარი წარმოება. ფერმერებსაც მიცემს იმის სტიმულს, რომ ამ აწარმოონ მეტი რძე და უფრო ორიენტირებული გახდნენ ის უკვე ჩვენ ქვეყანაში იცით რომ ყავთ ზოგს 5, 10 და 15 წელი უკვე მართლაც ინტერესი გამორთქვა რომ გააკეთონ ფერმა, გააკეთონ თანამედროვე სტანდარტებით მათაც და მათაც უკვე საშუალება ჰქონდე რომ აწარმოონ კარგი რძე და კიდე ფერმა ამით ზუსტად ამით მოხდება ნედლი რძის მეტი მოთხოვნა, ნედლზე გასცდება მეტი მოთხოვნა, ამ შემთხვევაში იქნება მეტი კონკურენცია და უკვე ჩვენ ხედავთ რომ უცხოეთიდან შემოდის რძის ხნილი იმდენად წარმატებული არიან ნედლი რძის წარმოებაში და იმდენად განვითარებული არიან, იმდენად ჭარბირძე აქვენ უკვე როგორ მოიქცენ და გამოსავალი რა ნახეს დაამზადეს ფხვნილით და ეს შემოდის უკვე ჩვენ ქვეყანაში და მე ვფიქრობ რომ ეს აღმოიფრება და დიდ კონკურენციას გაიწევს ამ ლოგოთი და ძალიან კარგი იქნება. მომხმარებელი ახალ ნიშანს წარწერით ქართული რძე ნედლი რძით დამზადებულ პროდუქციაზე უახლოეს მომავალში შენიშნავს. ახლა კი მეცხოველეობის კუთხით 2018 წლის ექსპორტ-იმპორტის მონაცემები შევაჯამოთ. 2018 წლის წინასწარი მონაცემებით საქართველოსთან ექსპორტზე 29.5 მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების ცოცხალი მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვი გავიდა. 2010 წელს კი 19.3 მილიონი დოლარის ღირებულების. 8 წლის თავზე ექსპორტი გაზრდილია. 2010 წლიდან სწრაფად იზრდებოდა და 2013 წელს 47 მილიონ დოლარს გადააჭარბა. ამ პიკური მაჩვენებლის შემდეგ კლება დაიწყო და 2014
2014 წელს $30 მილიონ შემცირდა, ხოლო 2015 წლის მაჩვენებელმა კიდევ უფრო დაიწია და $20 მილიონი შეადგინა. აღსანიშნავია, რომ 2016-17 წლებიდან ზრდის ტენდენცია გაგრძელდა და ექსპორტის მაჩვენებელი თითქმის ორჯერ $36 მილიონ გაიზარდა. 2018 წლის წინასწარი მონაცემები კი, როგორც უკვე გითხარით, თითქმის $7 მილიონით შემცირდა და $29 მილიონ შეადგინა. რატომ ხდება მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის ექსპორტის დინამიკის მერყეობა? ამ კითხვით ჩვენ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს გიორგი ხანიშვილს მივმართეთ. ექსპორტის მაჩვენებლები მსხვილფეხა რქოსან პირუტყვთან და დაკრულ, ასე თქვა, საკლავთან დაკავშირებით დამაიმედებელია ბოლო წლების დინამიკა. რა თქმა უნდა, ცვალებადობით ხასიათდება. ცვალებადობა დამოკიდებულია ხშირ შემთხვევაში როგორც საქართველოში ბაზარზე არსებული პროდუქციის რაოდენობით, ასევე იმ ქვეყნების მოთხოვნების გათვალისწინებით, რომელ ქვეყნებშიც ხდება იმპორტი. თქვენი დააკვირდებით და ნახავთ, რომ ქვეყნების წლების მიხედვით იცვლება. ძირითადად ეს არის აზერბაიჯანი, რა თქმა უნდა, და ახლო აღმოსავლეთის ქვეყნები, მაგრამ ქვეყნებშიც ხდება გადანაწილება. თუ ერთ წელიწადს დაუშვათ სხვა გადის ირანში, შეიძლება ერაყმა მეორე წელიწადს გადააჭარბოს და ასე შემდეგ. მუდმივი დინამიკაა განვითარება, ასევე არის გარკვეული პრობლემატიკა თვითონ ტრანსპორტირებაზე, როდის რაოდენობის საქონელი შეიძლება გადავიდეს და გაიყიდოს. იცვლება დინამიკა იმის მიხედვით, ცოცხალი და საკლავი გადის თუ დაყრული, მაგრამ ზოგადად ხასიათდება საკმაოდ სტაბილური და მზარდი დინამიკით, რაც თავის მხრივ ძალიან კარგია, იმიტომ რომ ასეთი მზარდი დინამიკა ექსპორტის საქართველოში წარმოქმნის მოთხოვნას ამ სახის პროდუქციის წარმოებაზე. ახლა იმპორტის მონაცემებს გადავხედოთ. გასული წლის წინასწარი მონაცემებით ქვეყანაში თითქმის $4 მილიონი ღირებულების ცოცხალი რქოსანი პირუტყვის შემოვიდა. 2010 წელს ეს ციფრი მხოლოდ $121,600 იყო. 2010-დან 2014 წლამდე ქვეყანაში იმპორტი იზრდებოდა და $2 მილიონი გადააჭარბა, თუმცა 2015 წელს $1 მილიონ დაეცა. 2016-17 წლებში იმპორტის მოცულობა $2 მილიონ $700,000 ფარგლებში მერყეობდა. 2018 წელს კი, როგორც უკვე გითხარით, $4 მილიონ გაიზარდა. ერთის მხრივ კარგია, როდესაც ქვეყანას საკუთარი პროდუქტი ექსპორტზე გააქვს. შესაბამისად, ბიუჯეტი მეტ სარგებელს იღებს. მეორეს მხრივ კი, ექსპორტ-იმპორტს შორის ბალანსი გარკვეულ სიგნალებს იძლევა. თუ ქვეყნიდან ცოცხალი საქონელი გადის, ხოლო გაყინული საქონელის ხორცი შემოდის, შეიძლება თუ არა ამას დაერქვას ეკონომიკური მოგება ქვეყნისთვის. რადგანაც გაყინულ ხორცს ნედლისგან განსხვავებით ნაკლები კვებითი ღირებულება გააჩნია, თუმცა ფასითაც იაფია. შესაბამისად, გამოდის, რომ პირველი, თუ მოსახლეობა იაფ პროდუქტს მოიხმარს, მათი ეკონომიკური კეთილდღეობა დაბალია. მეორე, ქვეყანაში სამომხმარებლო ბაზარი დაურეგულირებელია. მაგალითისთვის, როდესაც ჩვენ რესტორანსა თუ საკვებ ობიექტში ხინკალს, ქაბაბს თუ სხვა ხორცის პროდუქტებს მივირთმევთ, ან ამავე სურსათს ნახევარფაბრიკატების სახით ყიდულობთ, არ ვიცით ის ინდური ზებუს გაყინული თუ საქართველოში ველზე გაზრდილი პირუტყვის ნედლ ხორცია დამზადებული. ამ თემას ჩვენ არაერთხელ შევხვდივართ, თუმცა ამ დრომდე მსგავსი რეგულაცია არ არსებობს. საქართველოში შემოდის კამეჩის ხორცი. დანამდვილებით შეიძლება ითქვას, რომ ჩვენთან არ არსებობს არც ერთი პროდუქტი, რომელზეც ეს ეწერება. ფიქრობთ, რომ რთული არის ამის დარეგულირება? ამის იცით რა არის გეთანხმებით საქართველოში შემოდის კამეჩის ხორცი ძირითადად ეს არის ინდოეთიდან. ზურაბ, აქვე მინდა გითხოთ, ეტიკეტირება თუ ხდება ამისი, მაგალითად კამეჩის ხორცი შეიძლება უფრო დიდი ხანს მოუდეს იმის მოხარშვას შედარებით უფრო თქვათ ხბოს ხორცთან. მე არ მინახავს ეტიკეტი სადაც საქართველოში, სადაც წერია რომ ეს დამეს პროდუქტი დამზადებულია კამეჩის ხორცისგან. ზუსტად მაგას გეკითხებით, რატომ არ უნდა იყოს? უნდა იყოს და აი ეს დარეგულირდება ახალი კანონმდებლობით აუცილებლად და ამის კონკრეტ სერიოზული მონიტორინგი და კონტროლი იქნება სახელმწიფოს მხრიდან. 4 წლის შემდეგ ინტერვიუს რუსეთის ეროვნული სააგენტოს უფროსს შევახსენეთ, როგორც ირკვევა ნახევარფაბრიკატებსა თუ კვების ობიექტებში ხორცის დიფერენცირება სავალდებულო კვლავ არ არის, ვთქვათ, იმპორტირებული გაყინული კამეჩის ხორცისგანაა დამზადებული თუ ნედლი ადგილობრივი საქონლისგან. თუმცა სააგენტოს უფროსი კვლავ ადასტურებს, რომ მსგავსი დიფერენცირება საჭიროა. მათ შორის ნახევარფაბრიკატებში კი, რასაკვირველი, მათ შორის აი ამ ნახევარფაბრიკატებში, აი მზა პროდუქციაშიც ასევე აუცილებელი.
რაც შეეხება გაყინული ხორცის შემოტანას. 2010 წლიდან 2012 წლამდე ქვეყანაში იმპორტირებული გაყინული ხორცის ოდენობა 12 მილიონიდან 22 მილიონ ამერიკულ დოლარამდე გაიზარდა. 2013 წელს იმპორტი 16 მილიონამდე შემცირდა, 2014 წელს კი 18 მილიონი შეადგინა. 15-დან იმპორტი მკვეთრად იკლებს და 11 მილიონ დოლარამდე ჩამოდის. კლების ტენდენცია შეინიშნება 2016 წელსაც და იმპორტი 7 მილიონ დოლარამდე ეცემა. 2017 წელს კი ზრდის ტენდენცია გვაქვს, როგორც ხედავთ, 10 მილიონ დოლარამდე, 2018 წლის წინასწარი მონაცემებით კი კიდევ გაზრდილია, დაახლოებით 1 მილიონით 11 მილიონ 600,000 ამერიკულ დოლარამდე. იმისთვის, რომ ქვეყნიდან პირუტყვის გაყვანა დაასტაბილურდეს და როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტროში ამბობენ, ქვეყანაში მეტი ფინანსური სარგებელი დარჩეს, 2019 წლის 1 იანვრიდან ძალაში ახალი დადგენილება შევიდა, რომელიც 140 კილოგრამამდე მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის ექსპორტს კრძალავს. ბუნებრივი მატება გვაქვს საკმაოდ, ასე ვთქვათ, შთამბეჭდავი ჩვენთან არსებული ფერმერული მეურნეობების გათვალისწინებით, თუ რა ტიპის ფერმერული მეურნეობები გვაქვს, მაგრამ სამწუხაროდ ჰქონდა მეორე ტიპის ტენდენცია, როდესაც ქვეყნიდან გადიოდა რაც შეიძლება მეტი, მაგრამ დაბალწონიანი საკლავი. ხშირ შემთხვევაში ეს 100 კილოგრამის ფარგლებში მერყეობდა, იყო უფრო ნაკლები, ანუ როდესაც ფერმერისთან ხდება ახალდაბადებული ხბოს, მასობრივად, მაქსიმალურად მოკლევადებში გაყიდვა. და შესაბამისად მისი გაყვანა ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ეს ზუსტად არის პრობლემა, რომელიც ქვეყანაში დამატებული ღირებულების შექმნას უშლის ხელს. აღნიშნული რეგულაციის მიღებას დარჩი ჩართული ადამიანების მხრიდან აზრთა სხვადასხვაობა მოჰყვა. ნაწილი აკრძალვა საერთოდ ეწინააღმდეგებოდა, ნაწილი კი პირიქით. საექსპორტო წილის წონის უпроსწორად მინიმუმის გაზრდასაც კი ითხოვდა. 140 კილოგრამიან ზღვარს ეფექტი არ ექნება. აკრძალვების მომხრე არ ვარ, მაგრამ ქვეყნის ინტერესებს დღეს ასე სჭირდება. მე ხორცის მწარმოებელი ვარ. რაც უფრო ძვირი ეღირება ხორცი, ჩემთვის უკეთესია. მაგრამ მე ვიცი, რომ დარგი მალე ძალიან სავალალო მდგომარეობაში ჩავარდება. ხვალეს ქვეყნის პრობლემად იქცევა. ხორცის ფასი აიწევს. ჩვენ გვქონდა მსჯელობა, ბუნებრივია უწყებაში შიგნით, შემდგომ გარეთ უწყებებთან, ვისთან ერთადაც ასე ვთქვათ, მთავრობის გადაწყვეტილება მზადდება, გარკვეული კონსულტაციები გავიარეთ სხვადასხვა ტიპის ფერმერულ მეურნეობებთან. არის ბუნებრივი ეს მოსაზრება, თუ გავითვალისწინებთ მხოლოდ მეხორცული ჯიშის მიმართულებას, იქ მართლა შესაძლებელია, რომ ცოტა უფრო მეტი პარამეტრი იყოს, უფრო მეტი ღირებულება დარჩეს, თუმცა გვაქვს ჩვენ დიდი ფერმები, რომელ ფერმებშიც არის, ასე ვთქვათ, მაღალი წველადობის საქონელი, რაც შემოვიდა, ოღონდ მისი მოზრები, ანუ სამოზრო ნაწილი არ იძლევა ისეთ ეფექტს სწრაფ ზრდაში, რომელიც მომგებიანი იქნება ასეთი ფერმერული მეურნეობებისათვის. ამიტომ ჩვენ შევეცადეთ, რომ გარკვეული შუალედი დაგვეჭირა, ასევე ბუნებრივია იყო გარკვეული მოსაზრებების გაზიარება ექსპორტიორებთან და შევეცადეთ, რომ ისეთი ზღვარი დაგვედგინა, რომელიც ზღვარიც თანაბრად მაინც თუ არა რაღაც გარკვეულ ბალანსს შეენარჩუნებდა. ჩვენ უახლოეს მომავალში არ ვფიქრობთ დავუშვათ ამ დადგენილების გადახედვას, მაგრამ თუ კი შემდგომი ანალიზი მის უშუალოდ პრაქტიკაში განხორციელების შემდგომ გარკვეულ სურათს შეცვლის, დაგვანახებს თუ რომელი მიმართულებაა შედარებით უფრო სწორი, ბუნებრივია მთავრობა იბრძელებს იმ მიმართულების განვითარებას, რომელიც უფრო მისაღები იქნება საქართველოს ფერმერული მეურნეობებისათვის. გიორგი ხანიშვილმა ჩვენთან საუბრისას ყურადღება ქართული პირუტყვის ჯიშებზეც გაამახვილა. მინისტრის მოადგილის თქმით, წლების განმავლობაში პირუტყვის ჯიშთა აღრევა მოხდა, შედეგად კი ისეთი საქონელი მივიღეთ, რომელიც არც მეხურცულს და არც მერძეულს არ მიეკუთვნება. ჩვენი ბაზარი არის ჯერჯერობით სამწუხაროდ სტიქიური ბაზარი. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი მესაქონლეობა დაახლოებით 1 მილიონი სული, რომელიც ყავს საქართველოში მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვი, არ გამოირჩევა ჯიშის სიწმინდით და წლების მანძილზე ხდებოდა ჯიშების დეგრადირება. ამიტომ სახელმწიფო დგამს სხვადასხვა ნაბიჯებს, ეს არის ხელოვნური განაყოფიერება თუ სხვადასხვა პროგრამები, რომელიც ხელშემწყობია დაუშვათ კოოპერატივების განვითარება და ასე შემდგომ. ამავე დროს მოსახლეობას ჩვენ უკვე ვაცნობთ, რომ მიმდინარე წელს დაიწყება პროექტი იფადისგან აღებული სესხლის საფუძველზე, რომელიც შეუწყობს ხელს მცირე ფერმერული მეურნეობების განვითარებას, რომლის ერთ-ერთი კომპონენტი იქნება საკვები ბაზის განვითარება, რაც ჩვენთვის ძალიან ხელშემშლელი პირობაა, იმიტომ რომ ჩვენი საქონელი როგორც მერძეული, ისე მეხორცული ვერ ვითარდება იმ დონეზე, რომ საკვები ბაზის ანარსებობის გამო და დაბალანსებული კვება პრობლემაა, როგორც ფერმერის ცნობიერებისთვის, ისე უშუალოდ განხორციელებაში, ამიტომ ეს ნაბიჯები გადაიდგმება, მეტი ცოდნა შევა ფერმერულ მეურნეობებში
სექტორებშიც რომ ჩვენ გვაქვს პრობლემები ვეტერინარიაში, ახალგაზრდობა ნაკლებად არის ჩართული და ჩვენ ათასგვარ პრობლემებს ვახორციელებთ, რომელიც აუცილებლად გაზრდის ადამიანების ინტერესს ვეტერინარული სამსახურის მიმართ და ჩვენ გავაძლიერებთ ამ კომპონენტსაც, ასევე ხელოვნური განაყოფიერების გზით გავაუმჯობესებთ იმ ჯიშებს, რომელიც ქვეყანაში და ეს ეტაპობრივად განხორციელდება. შემდგომი ეტაპი ზოგადად პროგრამის განვითარება იქნება მაღალმწარმოებლური ჯიშების შემოყვანა, რომელზედაც ადაპტირებული უნდა იყოს საქართველოს გარემო პირობებთან და თვითონ ფერმერიც უნდა იყოს ადაპტირებული ცოდნით შეიარაღებული თვითონ ამ მაღალმწარმოებლური ჯიშების მოვლისათვის. ეს მაღალმწარმოებლური ჯიშები ითვალისწინებს როგორც უშუალოდ მეხორცული მიმართულების განვითარებას, ისე მერძეული მიმართულების განვითარებას, ისე რომ ჩვენ წლიდან წლამდე სტრუქტურას შევცვლით მეცხოველეობის, რაოდენობრივად იქნება მუდმივი განახლებადი და კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, ეს არ იქნება ზრდისკენ მიმართული, ეს იქნება გარკვეულწილად კლებადობა, მაგრამ სამაგიეროდ იქნება საშუალო ფურიდან მიღებული წველის რაოდენობის და მოწვევის რძის რაოდენობის გაზრდა, თავისი ხარისხობრივი ჯანმრთელობის და სხვა პარამეტრების გათვალისწინებით, ასევე გაიზრდება უშუალოდ ერთი დასაკლავი საქონლისგან მიღებული წონის ოდენობაც. ეს არის ზუსტად ამოცანა, რომ ფერმერი, რომელიც შრომას ხარჯავს და არც თუ ცოტა შრომას და არც თუ მარტივი სამუშაოა, მიიღოს რეალური უკუგება. და ეს იყოს ფერმერული მეურნეობა, რომელიც ფერმერი დაინახავს თავის რეალურ სიკეთეს. დღეს ხშირ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი წვრილი ფერმერული მეურნეობა, 300,000-ზე მეტი ფერმერული მეურნეობა, სადაც 2-3 სული და მსგავსია. აქ ცოტა განვითარება ძნელია, ჭირს ხშირ შემთხვევაში ინფორმაციის მიტანაც, მერე დარწმუნება ადამიანების, რომ სწორედ მათ მიერ წარმოებული რძე დამოკიდებულია საქონლის ხარისხზე, ჯიშობრივ გაუმჯობესებაზე, მის დაავადებისადმი მდგრადობაზე, აცრებზე და ასე შემდეგ და ეს პრობლემა არის სამწუხაროდ მრავალწლიანი სოფლის მეურნეობა ზოგადად სწრაფგადაწყვეტილებებს ვერ გუობს, არ არსებობს. ამიტომ ვფიქრობთ, რომ დროში თანდათანობით ეს ყველაფერი დარეგულირდება. ახლა კი სხვა თემებზე გადავიდეთ. საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელმა ნინო ზამბახიძემ რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში წერილი გამოაქვეყნა, რომელშიც ის სახელმწიფო ტენდერზე საუბრობდა და ამბობდა, რომ მისი კომპანიის შეთავაზება არასწორად იქნა დისკვალიფიცირებული. ზამბახიძე არაკონკურენტულ გარემოზე ამახვილებდა ყურადღებას და იმასაც აღნიშნავდა, რომ ეს ფაქტი მისთვის ბოლო დარტყმა იყო და საკუთარი მეურნეობის გაყიდვასაც გეგმავდა. ყველა ბიზნეს ჩვევია წაგება და მოგება, აქ წაგება და მოგებაზე არ არის, აქ არის ერთი რამ ძალიან მნიშვნელოვანი. როდესაც ჩვენ პრინციპულად არ დავეთანხმეთ დისკვალიფიკაციას, გადავწყვიტეთ, რომ მიგვემართა და გაგვესაჩივრებინა ეს გადაწყვეტილება, თუმცა აღმოვაჩინეთ, რომ კონსოლიდირებულ შესყიდვას არ აქვს დავების საბჭო. ანუ ეს მოიხსნა, შენ როგორც მეწარმეს, რომელმაც გინდა რომ გაასაჩივროთ, არ დაეთანხმო, ამის საშუალება არ გაქვს. გვითხრეს რომ მივმართოთ სასამართლოს და სასამართლოში აღმოვაჩინეთ, რომ სასამართლო არ აჩერებს კონსოლიდირებულ შესყიდვას, ანუ ჩვეულებრივად დაიწყება პროცესი, რომელიც სავარაუდოდ 1 წელი გაგრძელდება და ეგეთივე ხანგრძლივობა აქვს ტენდერის პირობაც 1 წლიანი არის, თუმცა ყველაზე საინტერესო ერთი რამ არის, როდესაც იმ შემთხვევაში აღარ აგვაქვს ახლა საუბარის დამოკიდებულებაზე, თქვათ მოსამართლის და სამართლოს სამართლიანობაზე, თუნდაც შენ სასიკეთოდ მიიღოს მოსამართლემ გადაწყვეტილება, ჩანაწერი არსებობს კანონში შესყიდვების შესახებ, რომელიც სააგენტოს აქვს ეს ვთქვათ გაკეთებული, რომ ის არ გინაზღაურებს არანაირ ზარალს, გინაზღაურებს მხოლოდ იმას, რაც ტენდერში მონაწილეობამდე გაწიე. ეს არის დაახლოებით ბიზნესისთვის, რა ვიცი, მაქსიმუმ 1000 ლარი. ზამბახიძე საკითხის პარლამენტში დაყენებასაც აპირებს. ვფიქრობ, რომ ალბათ პარლამენტში დავაყენებთ ამ საკითხს. პირველი მინდა რომ ყველა ვინც ტენდერში იღებს მონაწილეობას ძალიან ცალსახად იცოდეს, რომ ტექნიკურად რა წერია, ტექნიკური დავალების კოპირება უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ჩვენი დისკვალიფიკაციის მიზეზი სწორედ ეს გახდა, თუმცა ჩემთვის ეს აბსოლუტურად მიუღებელია, რაც წერია იმისი კოპირება შენ დავალებაში, რომ შენ ამას ესე შეასრულებ, ეს ერთი. მე ვფიქრობ, რომ ეს უკვე საკანონმდებლო დონეზე უნდა აიწიოს, ამაში პარლამენტი უნდა ჩაერთოს ძალიან აქტიურად, რომ იმ ადამიანებს, იმ მეწარმეებს და მე ერთი არ ვარ, ჩემო სოციალურ ქსელში დაწერილმა სტატუსმა ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი გამოიწვია და ძალიან ბევრი ადამიანი შემეხმიანა, რომელიც ზუსტად მსგავს მდგომარეობაში არის. შესაბამისად აღარ დაუშვეს ეს შეცდომა, ხოლო მე ვფიქრობ, რომ ეს საკანონმდებლო დონეზე უნდა იყოს შეცვლილი იმისთვის, რომ ბიზნეს კონდეს კონკურენტუნარიანი გარემო, მინიმუმ იმისი, რომ თავისი უკმაყოფილება მესამე დამოუკიდებელ მხარესთან, ანუ დავების საბჭოსთან, რომელიც ცალკეულ ტენდერებზე მოქმედებს, იქ გაასაჩიროს. ნინო ზამბახიძის განცხადებას გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი გამოეხმაურა. ლევან დავითაშვილის თქმით, ეს საკითხი ალბათ სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს.
სამწუხარო ფაქტია, მე გუშინ ვიხილე ეს პოსტი, იმიტომ რომ ქალბატონი ნინო არის ჩვენი დიდი ხნის პარტნიორი სამინისტროსთან, ის ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობს. იცით რომ ქალბატონი ნინო გარდა იმისა, რომ თვითონ ფერმერია, ის ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარეა და შესაბამისად მისი მუშაობა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ რეგულარული კომუნიკაცია გვაქვს ბევრ საკითხზე, მათ შორის ინოვაციურ პროექტებზე და ჩვენთვის რა თქმა უნდა გულდასაწყვეტია ის ფაქტი, რაც მოხდა. გულდასაწყვეტია კონკრეტულად ამ პოსტის შინაარსი, მათ რა თქმა უნდა ჩვენ კავშირზე ვართ. ვიცით რომ იყო ბოლო განცხადება, რომ ისინი სასამართლოში აპირებენ დავას და გარკვევას იმ თუ რომელი მხარეა მართალი. ეს არის ისეთი ეს უნდა განვიხილოთ რა თქმა უნდა სამართლებრივ ჭრილში. ერთის მხრივ შემსყიდველს თავისი რა თქმა უნდა პასუხისმგებლობები და მათ შორის უფლებები გააჩნია. ამ შემთხვევაში ალბათ სასამართლო მართლაც ის ორგანოა, რომელიც ამაზე იმსჯელებს, თუმცა ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ქართული პროდუქციის წახალისება ჩვენი პრიორიტეტია. დღეს მე ამით გემშვიდობებით. აქვე გეტყვით რომ ჩვენი დღევანდელი და სხვა ყველა გადაცემის ნახვა შეგიძლიათ ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ქართული შრიფტით აგრო სიახლეები. აგრეთვე ჟურნალისტიკის რესურს ცენტრის ვებ გვერდზე jrc.gym, სადაც აგრო სიახლეებთან ერთად სხვა ბევრ საინტერესო თემებსაც ნახავთ. ნახვამდის.